ჩვენ დავბრუნდით მეგობრებო, როგორც გითხარით, ჩვენ სტუმრად ყავს მოყვარული კინოლოგი ბატონი ლაშათოვიძე. დიდი მადლობა და ჩვენი სასაუბრო თემა არის იშვიათი ქართული ჯიში. ალექსანდრე მაყურებელს ასევე. იშვიათი ქართული ჯიში, ამ თემაზე ვსაუბრობთ, რომელსაც ჩაქირა ქვია და მეგონი და თქვენ შემისწორეთ, რომ არ ფლატწოლი არ არის. ამ ძაღლებს ეძახიან ქართულ მყეფარას. 36 წელში იაკობ ვაშაყმაძეს ახსენებს ახლა კაცში. ეს პიროვნება გარდაცვლილია, მონადირე იყო, საკმაოდ სერიოზული მონადირე იყო და ამ ძაღლებით ნადირობდა. ეს პიროვნება იყო ჩასული 36 წელში მოსკოვში გამოფენაზე. იქ უწოდეს გრუზინსკა ლაიკა რუსებმა. და თვითონ იქ ეხლა ეს ძაღლები რომ მოეწონათ, გამოკითხეს, ნუ როგორ რა, რა თვისებები. ამასაც ახასიათებს ისეთ თვისებები, როგორც ჩვეულებრივ მონადირე ძაღლს, ან განსხვავებული. აი რაშია უნიკალური. განსხვავებული ხა უნიკალური არის ეგ კაჩი კიდე გეუბნები მეორებ რომ არის იქ ნაჩვენები რომ ძაღლი არის ეზოში ერთგული, ამ ეზოს მცველი თავის ტერიტორიის, სადაც თვითონ ცხოვრობს და ეზოს გარეთ უკვე ნადირობის პროცესში არის წყნარი და ეძებს ნადირს. ძირითადად ეს ძაღლები ნადირობენ ბეწვეულზე. ეხლა ეს როგორი სიტუაცია არის, იცით რომ ეს ძაღლები უკვე განიცდიან უკვე გადარჩენას. უნდა ვებრძვით რომ გადარჩეს ეს ჯიში და შევინარჩუნოთ, რაც აქამდე მოვიყვანეთ და კიდე ბრძოლობთ. Ну ხელს გვიწყობს ეხლა კინოლოგიური ფედერაცია რომ დაგვარეგისტრირდა ბატონმა გიორგაძემ რეგისტრება გაიარა ძაღლებმა ფედერაციაში და იმედი გვაქვს კიდე რომ ეს ჯიში არ გადაშენდება და გავამრავლებთ. პირველად როდის გამოჩნდა აი საიდან იწყება ამ ძაღლის ასტრო? ეხლა ჩვენ როგორც ვიცით ისტორია, ნუ საუკუნეზე მეტია თოიძეების ოჯახში იმყოფება ეს ძაღლები. რომ თვითონ არის მეოთხე თაობა, უკვე მეხუთე თაობა შვილიშვილებზე გადადის და შვილებზე ეს ძაღლები. თვითონ იქ წერია, ეხლა ნახეთ, ამოვიკითხეთ იმ რომელიღაცა ჟურნალში იყო რომ დიდ კონსტანტინე გამსახურდიას არქივში უნახავს რომ დავით აღმაშენებლის мама ნადირობდა ამ ძაღლებით კოლხეთში, რომლებსაც ერქვა ქართული მყეფარა. მყეფარა. ეს ჩაქირა თვითონ მოდის თურქეთიდან. თურქეთიდან. იმიტომ რომ ის მოგეხსენებათ რომ ნაწილი საქართველოს ნაწილი ტერიტორია არის ტაოს ხარე. არის საქართველოს ყოფილი საქართველოს ხარე. ეს ძაღლები ვრცლად იყო საქართველოში, მაგრამ შემორჩა გურიაჭარაში. და არის იქით გვეგულება და ვცდილობთ რომ იქიდანაც რაღაცა კონტაქტები დაამყაროთ და კონტაქტები დაამყაროთ და შემოვიყვანოთ ეს ძაღლები, იმიტომ რომ შესაძლოა რომ მეზობელმა თურქეთმა ძაღლები მისაკუთროს. აღიაროს, ან მეცნიერულად შესწავლილი არ არის, ხო ვთქვათ? Ну, ეხლა ჩვენი ინფორმაციები თვისებები არის, ეხლა სტანდარტებზეც მუშაობთ, რომ სტანდარტები იყო. დადგენილი არ არის ჯერ. ამ წუთას მუშაობთ, რომ ეს სტანდარტები მივიღოთ. იმიტომ რამდენი თვისება ახსენეს, გამომრიცხავი, რომ თქვენ თქვით, რომ წყნარია, მშვიდობის მოყარე, მაგრამ იგი თქვა, რომ საკმაოდ ავია და ავია ეს თავის ტერიტორიაზე. თავის ტერიტორიაზე. და მე როგორც წავიკითხე თქვენ შეგიძლიათ შემისწოროთ, რომ ესაც მიდის თქვა ნადირზე სანადიროთ, ადეკვატურად ვერაფასებს თქვა საფრთხეს ესეთი რაღაცაა და შეუძლია დაესხას თავს. კი ბატონო, ყოველი ეს შემთხვევაა. და ამის გამო იღუპება ყოფილი შემთხვევებიც, რომ აი მიდის პირდაპირ მიდის, აი უშიშარ გულადი ძაღლებია რა, რო ვთქვა. აი ეხლა აიხსენებს, კი, ფიცხი და გურულად, გურულად ფიცხები არის. იხსენებს ეხლა არის იქ ეხლა რომ მონადირეები, ძველი მონადირეები იხსენებენ რომ ეს ძაღლები აი ჯაგებს რო ეძახით. აი ყურებს რატო აჭრეთო? კითხულობ. ყურებს იმიტომ აჭრიან რომ ეს ჯაგებში რო შედის, ჯაგებს ეძახერას. ეკლიან გურულად არის ჯაგა და ეკლიან ბაენაში რო შედის თვითონ სცენარები რო არის. ბარდს რო ეძახით. შიგნით ტკივნეულია მისთვის ეს ყურებისთვის და იმიტომ აჭრიან ყურებს. ნადირობისას რომ გავა. ნადირობის პროცესში ნო ძაღლი აღარ შედის. ლაშა, რა გახდა ამ ძაღლების გადაშენების თავარი მიზეზი? რატომ? მიზეზი ისაა, რომ მოგეხსენებათ 90-იან წლებში პირველში რომ როგორი სიტუაციები გამოვიარეთ და ხალხს ძაღლისთვის და თავისთვის თავის გადასარჩენად არეცალათ და ფიქრობდნენ სხვა რაღა პრობლემებზე და ნელ-ნელა გადავიდა ხელამ და გურიაში მოგეხსენებათ თითქმის ყველა ოჯახში იყო ეს ძაღლები. თითქმის ყველა მონადირეს ყავდა ეს ძაღლები. არის ჟურნალები, არის გამოცემები, მონკავშირები იყო მაშინ კომუნისტების პერიოდში და იქ ეს ძაღლები ყოველთვის გამოფენები ტარდებოდა. ეხლა ამ პატივცემულ ილიას სახლში აქვს მედლები ამ ძაღლების, დიპლომები მიღებული გამოფენებზე. ეხლაც ქუთაისში იყო საერთაშორისო გამოფენა ქუთაისობას 2-3 მაისს. ეს გამოფენაზე გამოიყვანა ეს ძაღლები და რუსებმა რომ დაინახეს, ესე აჟიოტაჟი იყო, რომ ეს ქართული ჯიში მყეფარა არსებობს და უცებ
დაიტაცეს ეს ძაღლი და საჩვენებელი გამოსვლა თვითონ ჩაატარეს. ანუ საზღვარგარეთ არ არის ამ ძაღლის ანალოგი ჯიში? არ არის. ნამდვილად არ არის. ჩვენ აი თურქეთში ვიცით რომ გვეგულება და ვცდილობთ რომ კონტაქტი დავამყაროთ და შემოვიყვანოთ კიდევ რომ ეს ჯიში ახალი სისხლო გავამრავლოთ და არ გადაშენდეს. რუსეთის გარდა თუ იცნობენ უკაცრავად სადმე ამ სხვათაშორის რუსეთში იგზავნებოდა. ახლა ჩვენ არ გაგვიყვანია, მაგრამ ილიას мама როცა ცოცხალი იყო და ნადირობდა და ეს პერიოდები იყო კომუნისტური პერიოდები, ქონდა ურთიერთობები და წერილებით წერდნენ მისი ნაცნობები, მეგობრები, რომ ლეკვი გვინდა, სულ შევიძინოთ რაღაცა და აგზავნიდა. იყო ეს შემთხვევები და საერთოდ კმაყოფილები იყვნენ. ასალბოს ასრულ იქნება. ძირითადად ეს ზაღლები არის მეკვერნე ზაღლები. მეკვერნე, იმიტომ რომ კვერნას რო გაეკიდება, კვერნა ესეთი რაღაცა ეძებს თავს გადასარჩენად და ხეზე ადის. აი უყეფავს ეს და აი ყეფარა. აქიდან მოდის ესო ხმით გაგონებს, რომ ნადირია. აქ სიუჟეტში ყო ნახსენები აი გათხოვების თემა, ხო, ეს ტრადიცია, ხო? გათხოვების თემა. უფრო ხოვერ გაგუმარტავდით ეს რა. გათხოვების თემა იყო აი ხა სიუჟეტში ეს გათხოვება არ არის, რა. ხო, განათხოვოს. ათხოვებდა რა, ნუ განათხოვრა ზაღლი. აი ხოპაკი ზაღლი რო ავიღოთ, აი ხოპაკი ჭირდებოდა ეზოში, ხო? განათხოვებდა ხან სანადიროთ, ხან ეზოს დასაცავად, აი იმ შემთხვევაში ანათხოვრებდა. ერთი რაღაც მაინტერესებს, თუ აი თქვენ ახსენეთ კინოლოგთა რომელი ფედერაცია, ფედერაცია საქართველოს კინოლოგიური ფედერაცია, ის პრეზიდენტი არის გიორგი ორგაძე. და რა ეტაპზეა თქვა, აი რას აკეთებს ეს ფედერაცია? ამ ფედერაცია რასაკეთებს? ჩვენ დაგვარეგისტრირა და არეგისტრირა ზაღლები, შეიყვანა ამ ზაღლებს აქვს თავის ნომერიზაცია. ანუ ლეკვი ზაღლი ზაღთან რო შეწყვილდება, ლეკვები იბადება, ყველას აქვს თავისი ნომერი, რომ არ მოხდეს ახლო ნათესაური ურთიერთობა. ამ ეტაპზე ხდება ეს, იმიტომ რომ ზაღლები ცოტა არის, რომ გამრავლების პროცესში ვართ და მაინც ვაკეთებთ ამ ნომერიზაციას, რომ ზაღს აი ვიღაცა მოვიდა და იყიდა დაუშვათ ლეკვი, ხო? მიყვება თავის საბუთები, რომ ეს ზაღლი არის ნამდვილად ჯიშიანი, ნამდვილად ეს ჯიში. და რა ხდება იმ შემთხვევაში თუ ახლო ნათესაური ურთიერთობა? არ არის ასიამოვნებელი, იმიტომ რომ ჯიში ცოტა სისხლის ყივილიო იტყვიან რა, სხვა ახალი სისხლი მაინც საჭიროა და აი იმიტომ გვინდა რომ ბატონი გიეთ შოვა დასაცავდიან. რა თქმა უნდა, სხვა ჯიშის კეფრებთან ამ დევრებთან შეჯვერების თემა არანაირად არ შეიძლება, იმიტომ რომ ის სხვა რაღაც არის, ეს სხვა რაღაც არის. არა, ხო ხდება საერთოდ ახალი ჯიშის გამოყვანა, მაგრამ ჩვენ უკვე არ გვჭირდება ეს არის. შევინარჩუნეთ, შეინარჩუნა ბატონმა ილიამ განსაკუთრებულად ოჯახმა, მისმა და მისმა ძმებმა, იქ კიდე ვიღაც ვიღაცები არიან, ვისაც აინტერესებს გურიაში არის ხალხი, რომ აინტერესებს აჭარაში. არის ინტერესი და ვინარჩუნებს. მე არა ვარ ახლა საქმის კურსში ამ სფეროში საერთოდ არა მაქვს რაცოდნა რა ხდება. თბილისში თუ იმართება, თქვა გამოფენები და გამოფენები იმართება, თბილისში არ ყოლია, აწი უშუალოდ ჩატარდება ეს გამოფენები, პატოლოგიამ დაგვიდა რომ იქნება გამოფენები და იქ საჩვენებელ გამოფენებში ვიღებთ ჯერ მონაწილეობას. ახლა არის კიდე რომელიღაცა ტელევიზია დაინტერესებული, რუსული ტელევიზიაო რომ ამ ქართულ ზაღლებს ამ პირადად ჩაქირებზე და უნდა სიუჟეტის გადაღება იმათაც რომ გაიგეს რა არის და დათანხმდება რუსებმა ის რუსელ წარმოებს ბეზაგვართვენ იმიტომ რომ ზაღლები აქ არის და რაღაცა გადაგვეკიდნენ მაგაც და გასაკუთრებული ყურადღება ეხლა ცოტა სახელმწიფოდანაც მჭირდება რა თქმა უნდა იმიტომ რომ რაც ბეწვეულის ეხლა უნდა მაგის შეკითხვა დაგვისვა ესე იგი ბეწვეულის ჩაბარება აიგრძალა და ბეწვეულზე ნადირობა ეს ზაღლებიც უკვე წავიდა ხელიდან, მეტყვი ხალხს ინტერესი აღარ გაუჩნდა ყოლის ამ ზაღლების ყოლის. მნიშვნელობა ეკარგება. რაღაცა მნიშვნელოვანი, აი უმნიშვნელო რაღაცა ნებართვა თუ იქნება ისეთი, აი მაგალითად კვერნა. კვერნა არის მტაცებელი იგივე ცხოველი როგორც სხვა, ხო? აი კვერნა არაფერს არ წარმოადგენს ახლა ისეც რო ვთქვათ, რომ მონადირემ მოკლას კვერნა. თუ იქნება ბეწვეულის დამზადება, რა თქმა უნდა, პირობას გაძლევთ რომ საქართველოსში განსაკუთრებით გურიაში და აჭარაში ყველა ოჯახს ეყოლება ეს ზაღლი. ყველა მონადირეს. შეიძლება ამ ყოველთვის გარეშეც როგორც უნიკალური ქართული ჯიში, რომელიც არც ისე განვივრებულებია ჩარეგისტრიდეს ევროპაში. საერთაშორისო კინოლოგიაშიც თუ იქნება ხარდაჭერა, რა თქმა უნდა, სახელმწიფოდანაც. დიდი მადლობა და ჩაქირათ არაფრის ხელი ქართული ქეფარა. დიდი მადლობა ეს გახდათ ბატონი ლაშა თოიძე, მოყვარული კინოლოგი, რომელიც ქართულ ჯიშზე კონხურ ქეფარაზე საუბრობთ. ქეფარა